Მოგესალმებით, ეთერში ასთან სუტივი საინფორმაციო გამოშვება იეგნატიოთან ერთად. გაგაცნობთ დღის მთავარ სიახლეებს. Ყველა ხელოვნურად შექმნილ ბარიერს ჩვენ მოხსნით ისე, რომ დიასპორის წარმომადგენელს მარტივად შეეძლოს ქართული პასპორტის აღება. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დიასპორის დღისადმი მიძღვნილ ფორუმზე ქართული დიასპორა საქართველოს ევროპული მომავლისთვის სიტყვით გამოცვლისას განაცხადა. პრემიერის დავალებით იუსტიციის სამინისტრომ დაიწყო მუშაობა და სექტემბერში შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტს წარედგინება. პრემიერ-მინისტრი გამოდის ინიციატივით, რომ დიასპორის წარმომადგენლებმა საზღვარგარეთ ქართული პასპორტის აღებისას იმავე საფასო ისარგებლონ, რომელიც საქართველოში მოქმედებს. Ძალიან მნიშვნელოვანია დიასპორის წევრების ჩვენს ქვეყანაში ეკონომიკური ჩართულობა, ადამიანების, რომლებიც წელში არიან გამართული და შეუძლიათ რაღაცის გაკეთება. Ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ფორუმზე ქართული დიასპორა საქართველოს ევროპული მომავლისთვის სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მისივე თქმით, საჭიროა პროექტები ინფორმით იყოს მზად, რომ დიასპორის წარმომადგენლებისთვის საქართველოს ეკონომიკაში წვლილის ჩადება და მონაწილეობის მიღება მარტივი იყოს. Შეკითხვა მექნება, როგორ საგარეო საქმეთა მინისტრთან, ასევე პრემიერთან მიიჩნევენ თუ არა, რომ განაცხადის წარუმატებლობის შემთხვევაში ქართულ მოოცნებამ უნდა აიღოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა და მთელი მთავრობა პრემიერ-მინისტრიანად უნდა გადადგეს. ამის შესახებ ჟურნალისტებთან ლელოს დეპუტატმა სალომე სამადაშვილმა პარლამენტში მთავრობის 4 წევრის ინტერპელაციის ფორმატში მოსმენის თაობაზე განაცხადა. როგორც მან აღნიშნა, ევროკავშირში დაჩქარებულად გაწევრიანების თაობაზე გაკეთებული განაცხადის წარმატებაზე პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ეკისრება. ამასთან, როგორც სამადაშვილი აღნიშნავს, განაცხადის წარმატების შანსებს აზიანებს მათ შორის საქართველოს ხელისუფლების პოზიცია სანქციებთან დაკავშირებით. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილი თურქეთის დიდი ეროვნული ანსამბლეის საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის თავმჯდომარეს და ჯგუფის წევრებს შეხვდა. მხარეებმა მიმოიხილეს საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკის შორის არსებული მრავალწლიანი მჭიდრო თანამშრომლობა სხვადასხვა სექტორში და მიესალმნენ ბოლო პერიოდში საკანონმდებლო ორგანოებს შორის კავშირების გააქტიურება. შეხვედრაზე ისაუბრეს რეგიონულ თანამშრომლობაზეც. შალვა პაპუაშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საქართველო-თურქეთ-აზერბაიჯანის სამხრივ თანამშრომლობას. ყურადღება გამახვილდა რეგიონული სიმშვიდის გამტკიცებისთვის გადადგმულ ნაბიჯებზე. Მადლობა ვაშინგტონის მიერ ვაშინგტონში 26 მაისის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს გამოცხადებისთვის. ამის შესახებ ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩმა დავით ზალკალიანმა ტვიტერის საკუთარ გვერდზე დაწერა და ბოლოს ერთის მიულოცვა გამოაქვეყნა. მოხარული ვარ, რომ ვაშინგტონი ჩვენთან ერთად აღნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. Დღეს მოვისმინე განცხადებები პრეზიდენტისგან, პრემიერისგან, პარლამენტის თავმჯდომარისგან. გულზემ ჯიხს ყველანი ვირტყამთ, რომ სამშობლო გვიყვარს და ახლა სამშობლო გვიხმობს, რომ გადამწყვეტი ნაბიჯები გადადგა. 15 ივნისამდე საქართველოს მერთიანობა აჩვენოს და გადადგას ნაბიჯები, რომელიც ჩვენ სამშობლოს ევროპულ მომავალს და კანდიდატის სტატუსის მოპოვებას შეაძლებინებს. ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარემ გიორგი ვაშაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. მისივე თქმით, საქართველოს ისტორიული შანსი აქვს, რომელიც აუცილებლად გამოსაყენებელია. Საქართველოში ყავს თაობა, რომელიც აფხაზეთში ცხოვრობდა. ყავს თაობა, რომელსაც აფხაზეთი მოკლე მონაკვეთებით ახსოვს და ყავს თაობა, რომელსაც აფხაზეთი არც უნახავს. ამიტომ ასეთი ტიპის ღონისძიებები განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა აფხაზეთიდან დევნილი მხატვრების გამოფენაზე ფერები აფხაზეთიდან სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. შალვა პაპუაშვილმა პარლამენტის თავმჯდომარეს პირველ მოადგილეს გიორგი ვოლსკის და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ღონისძიებების ორგანიზაციის ერთვის მადლობა გადაუხადა. მისი თქმით, აფხაზ თანამოქალაქეებთან კავშირი უნდა შენარჩუნდეს, რათა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით განვითარება აქტიურად დაიწყოს. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან და ეგვიპტის არაბთა რესპუბლიკისა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლისთავთან დაკავშირებით 26 მაისს საქართველოს ეროვნული დროშის ფერები გამოისახა მსოფლიოს ღირსშესანიშნაობაზე ალექსანდრიის ბიბლიოთეკაზე. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. აღსანიშნავია, რომ ეს საქართველოს ეროვნული დროშის ფერებში ალექსანდრიის ბიბლიოთეკის განათების პირველი შემთხვევა იყო. აღნიშნული ქართული მხარისთვის მით უფრო სიმბოლურია, რადგანაც იქ უძველესი ქართული ხელნაწერები და დამწერლობის ნიმუშებია შემონახული. ასევე ალექსანდრიის ბიბლიოთეკის კედელზე ამოტვიფრულია ქართული ანბანის ასოები. Გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოში რიგით მეორე ეროვნული აგრარული ოლიმპიადა გაიმართება. ეროვნული აგრარული ოლიმპიადა მიზნად ისახავს აგრარული განათლების და პროფესიების პოპულარიზაციას, პროფესიული ცოდნის შეფასების კვალიფიციური მექანიზმის შექმნას. Ახალგაზრდებში სასოფლო-სამეურნეო დარგების შესახებ
ცნობიერების ამაღლებასა და აგრარულ დარგში არაფორმალური განათლების მიღების ხელშეწყობას, ეროვნული აგრარული ოლიმპიადის გახსნის ღონისძიებას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ შამუგია დაესწრო. Როგორც მინისტრმა აღნიშნა, აგროოლიმპიადა ხელშეწყობს აგრარული განათლების მიმართ ინტერესის გაზრდას, სოფლის მეურნეობაში მეტი ადამიანის ჩართულობას და როგორც სოფლის მეურნეობის, ისე ზოგადად აგრარული დარგის განვითარებას. 19-26 მაისის შუალედში ქვეყნის მასშტაბით ონლაინ სწავლების რეჟიმზე გადასვლის მოთხოვნა მხოლოდ 308 მოსწავლის მშობელმა დაწერა. ამის შესახებ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს განათლების მართვის საინფორმაციო სისტემაში განაცხადეს. მათივე განმარტებით 19-26 მაისის შუალედში ონლაინ სწავლების მოთხოვნა 593 მშობელმა გაუქმა. შეგახსენეთ, რომ ჯამში მოსწავლეთა რაოდენობა ქვეყნის მასშტაბით 624,000-ია. ახლა კი გადაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Ucrainis prezidentis Vladimir Zelenskis განცხადებით რუსეთის გაძლიერებული თავდასხმა უკრაინის დონბასის რეგიონში გენოციდის აშკარა პოლიტიკას ასახავს. დონბასში ოკუპანტების თავდასხმების შედეგად რეგიონი შესაძლოა დაუსახლებელ ტერიტორიად იქცეს. მისი თქმით, რუსეთის საზღვრებთან უფრო ახლოს მდებარე ქალაქებში, როგორიცაა დონეცკი და ლუგანსკი, რუსული ძალები კრებენ ყველას, ვინც შეუძლიათ, რათა შეავსონ საოკუპაციო კონტინგენტში დაღუპულთა და დაჭრილთა ადგილები. Britanetis premier-ministra Boris Johnsonma Ukrainis prezidents Vladimir Zelenskis ახალი ეკონომიკური და სამხედრო ალიანსის შექმნა შესთავაზა, რომელიც ევროკავშირის ალტერნატივა იქნება. ამის შესახებ იტალიურ გამოცემა თავის წყაროზე დაყნობის წერს. გამოცემის ცნობით, პირველად მსგავსი შეთავაზება ჯონსონმა კიევში ვიზიტისას 9 აპრილს გააჟღერა. Დიდი ბრიტანეთის პრემიერი მიიჩნევს, რომ ალიანსში უნდა შევიდნენ ქვეყნები, რომლებსაც ბრიუსელის მიმართ უნდობლობა და რუსეთის სამხედრო აგრესიაზე გერმანიის რეაქცია აერთიანებს, წერს გამოცემა. გამოცემა წყაროზე დაყნობით, რომელიც დავაში გამართულ მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმს ესწრებოდა, წერს, რომ ახალი ალიანსის წევრები უნდა იყვნენ დიდი ბრიტანეთი, უკრაინა, პოლონეთი, ესტონეთი, ლატვია და ლიეტუვა. შემდგომში ამ გაერთიანებას შეიძლება შეუერთდეს თურქეთიც. Ucrainis zgvis akvatoriashi okupateba daakhlobit 600 ჭურვი განათავსეს. Ამის შესახებ ინფორმაციას ოდესის რაიონული სამხედრო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პრესდივანი სერგეი ბრაჩუკი ტელეგრამის გვერდზე აორცელებს. მისი მონაცემებით, რუსეთმა უშუალოდ უკრაინის საზღვაო ზონა დაანაღმა, თუმცა ჭურვები ხშირად ეხსნება ღუზებიდან, განსაკუთრებით შტორმის დროს. ისინი ახლა უკრაინის გარდა თურქეთსა და ბულგარეთის სანაპიროებთანაც არიან. ამასთან, როგორც სერგეი ბრაჩუკი აღნიშნავს, ჰუმანიტარული დერეფნების შესახებ განცხადებებით რუსეთის ფედერაცია საკუთარი თავისთვის საინფორმაციო ალიბს ქმნის, რათა თასურსათო კრიზისის შექმნაში უკრაინა დაადანაშაულოს. Ucrainis ყველაზე გადაუდებელი აუცილებლობა მრავალჯერადი გამშვები სარაკეტო სისტემების ქონა, რათა წინააღმდეგობა გაუწიოს რუსეთის უპირატესობას მძიმე შეიარაღებაში. ამის შესახებ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დიმიტრი კულებამ განაცხადა და დაწინა, რომ ქვეყნის აღმოსავლეთში ვითარება უკიდურესად მძიმეა. ოფიციალურ კიევს კი რუსებთან საბრძოლველად მეტი იარაღი სჭირდებათ. არტილერიის გარეშე მრავალჯერადი სარაკეტო სისტემების გარეშე ჩვენ ვერ შეძლებთ მათ უკან დახევას. თუ მართლა გაღელვებთ უკრაინა, თუ გსურთ, რომ უკრაინამ თავისი ტერიტორიების დეოკუპაცია მოახდინოს, ხტინოს გამოგვიგზავნეთ მრავალჯერადი სარაკეტო სისტემები, რაც შეიძლება მალე, აღნიშნა უკრაინულმა დიპლომატმა. დღეისათვის ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.